ქართული ანბანი არამატერიალური კულტურის ძეგლია და ეს იუნესკომაც აღიარა. გადაწყვეტილება კომიტეტის მე-11 ხდომაზე მიიღეს, რომელიც ეთიოპიის დედაქალაქში შედგა. როგორ განვითარდა ანბანი ასომთავრულიდან მხედრულამდე, შორენა კოპალეიშვილმა დაათვალიერა უძველესი ხელნაწერები. როდესაც ლაპარაკია ქართული ანბანის წარმოშობაზე, მის წარმომავლობაზე, აქ იგულისხმება ასომთავრული დამწერლობის კვლევის საკითხები. იმიტომ რომ ასომთავრულმა დამწერლობამ დასაბამი მისცა ყველა იმ სახეობებს, რომელიც ქართული ანბანის კვლევა 60 წელზე მეტი ოცხნა. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელს იუნესკოს გადაწყვეტილება არ გაჰკვირვებია. ელენე მაჭავარიანმა ქართული ანბანი მისი ქვეყნის კულტურულ მემკვიდრეობად მაშინ აღიარა, როცა პირველი ხელნაწერის აღდგენაზე იმუშავა. ჩვენამდე მოღწეული ქართული ხელნაწერები მე-6 საუკუნითაა დათარიღებული. პირველი მოხატული ხელნაწერი სამწუხაროდ მხოლოდ მე-9 საუკუნიდან მოგვეპოვება. ადრეული ძირითადად სასულიერო ხასიათის ხელნაწერები სწორედ ასომთავრული ანბანით არის შესრულებული. წიგნზე მოთხოვნის გაზრდამ ხელი შეუწყო კიდევ ერთი სახეობის ნუსხური დამწერლობის წარმოშობას. ნუსხურს გაკრული ხელით დამწერლობასაც უწოდებდნენ, რადგან ამ სახეობით წიგნები უფრო სწრაფად იწერებოდა. ნუსხურის პირველი ნიმუში სინას მთაზე დაწერილი ბრალოთავის ანდერძია. ერთი დამწერლობა, ეს კი ნუსხური ასომთავრულიდან არის წარმოშობილი და მხედრული ნუსხური დამწერლობიდან. აქ რა იგულისხმება? ასომთავრული დამწერლობა, ეს არის შექმნილი ქართველი ოსტატის მიერ, რომელმაც ჯერ შექმნა ასოთა მოხაზულობანი და შემდეგ უკვე გააწყო ანბანური რიგით. ასომთავრულსა და ნუსხურს მოჰყვა მხედრული თანამედროვე ქართული ანბანი. ხედრული ანბანით შესრულებულ უნიკალურ ხელნაწერს ქართლის ცხოვრება წარმოადგენს. ქართული დამწერლობის ასეთ ევოლუციამ იუნესკოში კულტურული მემკვიდრეობის კონვენციით გათვალისწინებული ყველა კრიტერიუმი დაკმაყოფილა. მსგავსი პრეცედენტი არ არსებობს, რომ ჯერ ანბანი ყოფილიყო მსოფლიო მემკვიდრეობის ლისტაში შეყვანილი, თან ესეთი სახით, როგორც არის სამი სახეობის ცოცხალი კულტურა. ეს უკვე მეორე დიდი წარმატება არის იუნესკოში წელს. თქვენ გახსოვთ, რომ ზაფხულში ჩვენ დავაბრუნეთ ძირითად ნუსხაში მცხეთა და ახლა ჩვენი ამ ანბანის ამბავია. ქართული არამატერიალური კულტურის ძეგლად ქვევრის ღვინის დაყენების ტრადიციული მეთოდიც იქცა. დღეიდან ამ სიას ქართული ანბანის სამი სახეობის ცოცხალი კულტურა ჩაემატა.